დამეგობრების ანუ გაცნობის საიტი ხო არაფერი იცი? რა დამეგობრების საიტი მოგინდა შენ ცოლიანი კაცი ხარ, ოჯახი ყავს, შვილი ყავს, რა გაცნობა და დამეგობრება მოგინდა? მაგ ხო ვიცი ბიჭო, ისე გოგვიები კი არ მაინტერესებს. გოგვიები არ გაინტერესებს? აბა ვინ გაინტერესებს ბიჭები? ა? რაცხა იქით რაღაცა ის გადახრები ხო არ დაგეწყო. რა სულ გლახალზე ფიქრობ, რა იყო შენ? რა შეიძლება გეიცნო კაცი დაუმეგობრდე იძმაკაცოთ ერთმანეთში მისვლა-მოსვლა ქონდეთ, დოურეკავ, უცბად შენთან გაჩნდება, რაღაცა გვერდში დაგიდგება იქ ხანე პივას დალევთ, ხანე რაღა მწვანედ შეწვავთ და ეს არ შეიძლება კაცი გეიცნო იძმაკაცო. ერთი მეგობარი მინდა გევიჩინო რა, არ შეიძლება. ესე იგი შენ მეგობარი და ძმაკაცი გაინტერესებს. კაი, გასწავლი რა ფერი გინდა. გეიცნო კაცი და დაუმეგობრდე და იძმაკაცოთ. გასწავლი ერთი მაინტერესებს ხო ერთი ის რამე საიტი არის თუ დამეგობრების საიტია რამე, მასწავლი ერთი მითხარი. არა ბიჭო რა დამეგობრების საიტი და ისე ბიჭო. ტიკტოკი გაქვს? ტიკტოკი თუ გაქვს გასწავლი. ტიკტოკი? ტიკტოკი რა ვარ? მერე რა უნდა ქნა? რა უნდა ქნა და უნდა შეხვიდე ტიკტოკში. ხო და მოძებნო ვინმე ისეთი, რომ გინდა მასთან მეგობრობა, ძმაკაცობა და გაცნობა. ხო და რა უნდა ქნა ახლა? უნდა გადაიღო ასეთი ვიდეო რა. უნდა აგინო ოჯახი, უნდა აგინო, დედა უნდა აგინო, მტარი ცოცხალი, კაროჩე, რავი თუ ვინმე ყავს და ეს ვიდეო უნდა გოუგზავნო და ნახოს იმან რა. რა უნდა აგინო, რას ბოდიანო, შენ ამ ტიკტოკმა სულ გამოგაშლე რა მე მგონი. არა ბიჭო, მართალს გეუბნები. მერე ის რო ნახავს ამ ვიდეოს, მერე ის დაგიწყებს გინებას, ის დადებს ასეთ ვიდეოს, ხო და მერე გეტყვის რომ შეხვდეთო რა და შეხვდებით მერე და დაძმაკაცდებით, დამეგობრდებით და ხო იცი მერე ძმობა, მეგობრობა, ჩხუბის შემდეგ ხო იცი ხო არის ამართლებს ხოლმე ესეთები. თუ გინდა მეგობარი ჯიგარგო, ასე უნდა გააკეთო..